მოკეს ალბათ ყველას დღეს იწერება რა ვიცი ალბათ ბევრისთვის მნიშვნელოვანი სიმღერა მე ლევანი და ჩორნა მოგეს ალბათ მეცაში ვახედოთ ლევა მოგეს ალბათ ყველას მე ჩანوار კარგა ეი ჩანკარ ჩანკარ გამოჩდი გაიღი მე აი წადე მით გადაკარი ერთი ვაუ რასვავ ძმა მეც დავრი ოპე დაგვიმოდი სამივეს და ამას ამას кайго ბიჭო მიდი აბა ის რა ქვია ანუ ეხლა რა ხდება უთხარი ბარემ შენგან მარტო მოკლედ შენგან მარტე რომ ეხლა აი მოკლედ მარტივად რო ვთქვა ჩაწერილი ვდებ და საბალანსებელს ვიახაო და საბალანს ამიტომ და რადგანაც დოპრი ჩემი ძმაკაცი იყო და ჩემი ძმა და მეგობარი მოვიკითხავ ბახოდო ლინოს ვინაიდან და რადგანაც ვირიც მოტყნეს და მაგდანაც ფიცის ლინო ძმა გენაცვალე გულში მიყვარხარ მოგიკითხავ ძველი გულით მოკლედ ერთი სიტყვით არ ვიცი ხა ნუ არავიზე კონკრეტულად ეს სიმღერა არ არის რა ეთვალი ჩაკარიში შევა არავიზე კონკრეტულად ეს სიმღერა არ არის მაგრამ როგორი მომენტი აქ იცი ამ სიმღერას ან ბერს მიუვა ბერს მიუვა ოღონდ ვინც განაზოგადებს და მით უმეტეს განიზოგადებს განზე ზოგადებს და განთა ზოგადებს განთავს ზოგადებს ბახოდუ განთა ყველას ღმერთმა გაგიმარჯოთ ძმაო მაგრამ მე ასე არ ჩამიწერია ყოველ შემთხვევაში და ასე არ ჩაგვიწერია კაი არგი ნამდვილი ახსნა ეს ჩარტ ჩარტ ერთი ასასნელი არაფერი არ არის პრინციპში აშნა გამატეფა ჩარტ ერთი ჩარტ ვინც იცის რა ყველაფერი ყველამ კარგად ჩარტერტანი მიხოდა კარგი რაღაცაა რა ანუ შესავალს ვაკეთებს სანამ ორიგინალი დაიდება რა დასაბალანსებელია და რაღაც დემო ვერსია რაღაც ცოტა ხარში ეხა რასაც გაუშვი დემეტრაძის ვერსია თანაში დაგნახეთ ბახოდურაში წერტ ვირაფში ვართ მიწის ქვეშ ვართ ბათქმე მე რა ტელეფონი ადობე გახსოვთ ადობე თითქოულმა თქვენთაგან მაგ ბევრი თავი გამოავლინა და ეხლა ჯობია თქვენ თავს აჯობეთ. ადობე, აჯობეთ. ადობე, აჯობეთ. ჩარტე. ჩარტოთ. დავი და მუსიკა. იო, ია. მე, აი ესე იწერება ყოველთვის ვეში, აი ესე. და დაგახარ ბოლოში მე გადავარ შენი კრისა სიხარსოლოში რას მოდიოდი ბიჭო არ უსოტო გომოში თუნდაც მომისმენ მე რე გადარეგე პომოში ერთი ხოლი ამ დედა ხოლებში სანამ ნოლად გაქცინი ამ ტრაგის თამას მოეში მე დედას მოგივა ყოველთვის ჩეო პროექში როცა მოგინდება მე ბისმიერ მომენში და სანამ ხასია ზევა სირო ბიჭო მომეში შენ მანერები ისავლე მუსიკას მოეში მე ბისმიერ მომენში მე ბისმიერ შეგანათე ჩემი ზახოდი გადა შეგანათული ახლა გადადეთ ჩემი ზახოდი ხო თან ჩვენი ნახლიას დავადებინე ხა ბომჟები და დუსკოს ბაღის მოთები შეხედე ჯეშე ცხოვრებას და სხვაში ნუ მეორდები არ გინდა ჩვენთან დავიღრენა ნუ მიხი მიკაციენა შეხარ ჩემთვის უცხოფენა მე კი ჩემთვის უცხოენა ნუ ქერები სხვებში შეშეხლე ცხოვრებას მიხედე ეს ჩემი ჩანაწერი თავში ჩაიდე და იგემე შენ მე შეიძლება ბიჭო დაჩები ისაც იხაფი და ჩემგან მიიღეს პატარა საჩუქარი ისემ ძალები წერ ღერჩი არა კიდევს ხოდა შეშვიბლევს ბიღმა შეკიდე ნუ იყო იმას იმას რაც ცხოვრებაში გაკარტოვე შენის დანახლება ავარიაში მოვხევით ავარიაში მოაკეთე მოაკეთე ცოტა გაძიე მოთობისგან აჭირს შეხედე კარგად მე კაცი და გამოდა კიპოზი მე ძმა კაცი არ გამისვლია ფუშდა ბიოს პონჩი ძალიან ბევრჯერ გადამაგდა შეკეცი ტრაქში კიდევ ერთხელ გამიბედავ მოხდება ყბაში გაიგე ბრატ
სასია მომნო იყო სასია მომნო იყო ძალიან სასია მომნო იყო თქვენ და სასია მომნო იყო ძალიან სასია მომნო იყო ზაზას გაუმარჯოს სასია მომნო იყო ძალიან სასია მომნო იყო სასია მომნო იყო სასია მომნო იყო სასია მომნო იყო მე სია მომნა მე ასია მომნა შენც გესია მომნა თუ გესია მომნა ماشي რატო ვარ ბაბა ძმე არალეო ბებს თუ გესია მომნა რატო ვარ გესია მომნა ფული კინაღამ დავამტვრია